Америка Шерте-Були штатების президенти Джо Байдени აცხადებს, რომ სოციალურ ქსელ TikTok-ის ამერიკაში აკრძალვის კანონ პროექტს ხელს მოაწერს, თუმცა კონგრესი დაამტკიცებს. Ინფორმაცია სააგენტო Reuters-ი აღწერს. Ამ საკითხთან დაკავშირებით ამერიკის წარმომადგენელთა პალატა კენჭისყრას მომავალ კვირაში გეგმავს. ჩინური სოციალური ქსელის აკრძალვის კანონ პროექტს მხარს უჭერს წარმომადგენელთა პალატის სპიკერი Майк Джонსიც. TikTok-ის აკრძალვას ეწინააღმდეგება ყოფილი პრეზიდენტი და პრეზიდენტობის კანდიდატი დონალდ ტრამპი. მისი თქმით, TikTok-ი თუ აიკრძალება, Facebook-ის საქმიანობა გაორმაგდება, რაც მისთვის მისაღები არ არის. Молдовам და საფრანგეთმა ხელი მოაწერა შეთანხმებებს თავდაცვისა და ეკონომიკის სფეროში თანამშრომლობის შესახებ. Молдовის პრეზიდენტი Майя Санду საფრანგეთში იმყოფება. Საფრანგეთის პრეზიდენტთან Emmanuel Macron-თან შეხვედრის დროს Сандум განაცხადა, რომ молдовელებს აქვთ უფლება განსაზღვრონ თავიანთი მომავალი და ეს მომავალი ევროკავშირშია. თავის მხრივ Emmanuel Macron-მა თქვა, რომ შეთანხმება აღნიშნავს საფრანგეთის გადაწყვეტილებას დაიცვას და დაეხმაროს Молдовას. Американская технологическая компания MicroStrategy დამატებითი რაოდენობით ბიტკოინის შესაძენად ინვესტორების მხრიდან 600 მილიონი დოლარის ვალის აღებას გეგმავს. Კომპანიის ხელმძღვანელის Майкл Сейლორის განცხადებით, მომდევნო ათწლეულის განმავლობაში ბიტკოინზე უკეთესი ამონაგები არცერთ სხვა საინვესტიციო აქტივს არ ექნება. ამიტომ კომპანია 10 წლიან კორპორატიულ ობლიგაციებს გამოუშვებს და მოზიდული თანხით კრიპტო აქტივს შეიძენს. და აღნიშნოს, რომ MicroStrategy ბიტკოინის უმსხვილესი კორპორაციული ინვესტორია. საერთო ჯამში კომპანია 193 ამდე ბიტკოინს ფლობს, რაშიც თითქმის 6 მილიარდ 100 მილიონი დოლარია გადახდილი. Ანუ 1 ბიტკოინის შესყიდვის საშუალო ფასი 31500 დოლარს შეადგენს. თუკი ბიტკოინის მიერ 2024 წელს დაფიქსირებულ 69000 დოლარიან ფასს გავითვალისწინებთ, MicroStrategy საინვესტიციო პორტფელის შეფასება დაახლოებით 13 მილიარდ 300 მილიონ დოლარს შეადგენს. Ანუ ინვესტიციის მოცულობა უმოკლეს პერიოდში გავარმაგებულია, რასაც სხვა ნებისმიერ აქტივთან შედარებით ფენომენალური შედეგი შეიძლება ვუწოდოთ. 2023 წელს ჰაკერებმა და კიბერდამნაშავეებმა ამერიკის შეერთებულ შტატებში 12 მილიარდ 500 მილიონი დოლარის ღირებულების აქტივები მოიპარეს, რაც წინა წელთან შედარებით 22%-ით გაზრდილი მაჩვენებელია და ახალ რეკორდს წარმოადგენს. FBI-ის ინფორმაციით, საერთო ჯამში გასულ წელს უწყებაში 880000 საჩივარი შევიდა, რაც 10%-ით გაზრდილ მაჩვენებელს წარმოადგენს. დაზარალებულთა უმეტესობა 60 წელს გადაცილებულთა ჯგუფს მიეკუთვნება. თავდასხმის მეთოდებს შორის განსაკუთრებით აქტიურად ჰაკერები ფიშინგს და ვირუსებულ ბუმბულებს და თაღლითურ შეტყობინებებს იყენებენ. Მაღალია კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფაზე კომპანიების წლიური ხარჯი, თუმცა ამის მიუხედავად კიბერდანაშაულის რაოდენობა იზრდება. Დანიური ფარმაკოლოგიური გიგანტის Novo Nordisk-ის საბაზრო შეფასება 604 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა, რითაც ის მსოფლიოში მე-12 ყველაზე ძვირადღირებული კომპანია გახდა და მსოფლიოს ყველაზე დიდ ავტომწარმოებელ კომპანიას, ამერიკულ Tesla-საც გადაუსწრო. Novo Nordisk-ის ბოლოდროინდელი მკვეთრი აღმასვლა პირდაპირ უკავშირდება უახლესი კვლევის შედეგებს, რომლითაც დადგინდა, რომ ტაბლეტირებული წონაში კლების მედიკამენტი, რომელსაც დანიური კომპანია ახლა ავითარებს, იმაზე ეფექტიანია, ვიდრე ინექციური მედიკამენტები Wegovy და Ozempic-ი. თავად ამ მედიკამენტებს როგორც ცით ბოლო წლებში Novo Nordisk-ის აქციების ფასის მკვეთრი ზრდა განაპირობა. ეს გამოგონება Novo Nordisk-ისთვის იმდენად დადებით მოვლენად იქცა, რომ გასული 1 წლის განმავლობაში კომპანიის აქციის ფასი 82%-ით არის მომატებული. სამედიცინო ჟურნალ Lancet-ში გამოქვეყნებული უახლესი კვლევის თანახმად, 2022 წლის მონაცემებით ჭარბი ზონა ჩვენს პლანეტაზე მცხოვრებ მილიარდზე მეტ ადამიანს აწუხებს. ანუ ყოველი 8 ადამიანიდან ერთი ჭარბწონიანია. თან საგანგაშო ის არის, რომ 1990 წლის შემდეგ ეს მაჩვენებელი გაორმაგდა, ხოლო ბავშვებსა და მოზარდებში, ანუ 5-დან 19 წლამდე ასაკის ადამიანებში, ეს მაჩვენებელი საერთოდაც გაუთხმაგებულია. ამ კვლევიდან იმასაც ვიგებთ, რომ ჭარბწონიანობა პლანეტაზე მცხოვრების სრულწლოვანების 43%-ს აწუხებს.